დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საუკეთესო ბაცის ტიპის ყურსასმენებზე, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი Android-ისთვის და სამწუხაროდ არა Apple-ის პროდუქციისთვის. ეს არის Huawei FreeBuds Pro. მეგობრებო, მე გიორგი ვარ, ვიწყებთ ტექნიკაზე საუბარს და განვიხილავთ აი ამ ყურსასმენებს, რომელსაც ახლა თქვენთან ერთად განყუთავ. პირველ რიგში ვნახავ მის კომპლექტაციას, შევაფასებთ აწყობის ხარეს, რა მასალისგან არის დამზადებული და რა თქმა უნდა მოვისმენთ მუსიკებს. პლასმასის კორპუსი, როგორც ვხედავ თავიდანვე, მაგრამ პრინციპში ისეთი დიზაინით არის გადაწყვეტილი, რომ რატომღაც თავიდან მეგონა რომ მეტალის კორპუსი იჯდა, თუმცა პლასმასია, პრიალა ზედაპირი გვაქვს, წინ გვაქვს ასეთი წარწერა, სადაც გვიწერია Huawei-ის ლოგო გვაქვს, აი ესე უпростоრად უკანა მხარეს გვაქვს ეს, წინა მხარეს აი ესე ყურსასმენები ამოდის და ნახოთ ახლა ყურსასმენები, რომელიც რა თქმა უნდა ანალოგიურად არის დამზადებული პლასმასის მასალისგან. კი ბატონო, ვიზუალურად ნამდვილად კარგია. ამაზე უნდა მოგვიანებით აუცილებლად ვისაუბრებთ, მანამდე მინდა ვნახო მე რა მოყვება კომპლექტაციაში. და ეს გახლავთ მეგობრებო სადენი, რომელიც არის USB Type-C და რა თქმა უნდა ხარისხელი სადენი, მაგრამ ისე აუღნიშნავ აუცილებლად ერთ რაღაცას, რატომღაც სადენი მოყვება თეთრი ფერის და თვითონ кейსით ყურსასმენთან ერთად არის შავი. ნუ არ ვიცი, შავი ყურსასმენი და თეთრი USB, შავი რო გამოიყურებინათ, არ ველთ უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ნუ არა უშავს. რას ვიზავთ ამას? ვერ ვაპატიებთ, მაგრამ მაინც გამოგვივა რომ ვაპატიებთ. რაც შეეხება მის ვიზუალს, კარგად არის ნამდვილად ხარისხიანად დაწყობილი. ყურსასმენი მოვირგოთ აუცილებლად ყურზე. ვაუ, რომელიც ძალიან კარგად ზის, ძალიან კომფორტულია. არ ვიცი ვიზუალურად როგორ ჩანს, ხმის დახშობის ფუნქცია გვაქვს მეგობრებო ყურსასმენებში, რომელსაც აუცილებლად გავტესტავთ, noise cancellation-ი. თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ იზოლაცია ყურსასმენის, ანუ გარეთ შემომავალი ხმების საკმაოდ კარგია. დაახლოებით ალბათ 50% ჩემი ხმის აღარ მესმის. ყურში ნამდვილად კარგად ჯდება. რეკომენდაცია შემიძლია გაუწიო სპორტსმენებსაც, რადგანაც კომფორტულია თუნდაც ვარჯიშის დროს, სირბილის დროს და თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ, ვისაც მუსიკის მოსმენა გვიყვარს ხო, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ნებისმიერს გამოვიყენოთ. ახლა დავაკავშიროთ ჩვენი ყურსასმენები smartphones, ნახოთ რა ხდება. ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო მეგობრებო, ნებისმიერი Huawei-ის smartphone-ზე როგორც კი გადავშლით აი ესე ჩვენს кейს, აპლიკაციაში ავტომატურად, ანუ smartphone-ში ავტომატურად ამოვარდება აპლიკაცია, რომლის მეშვეობითაც ერთ ღილაკზე დავაჭერთ და ავტომატურად დაკავშირდება, ხოლო დანარჩენ ყველა ბრენდის Android-ზე მოგვიწევს რომ Bluetooth-ში შევიდეთ და იქიდან მოხდეს დაკავშირება. ასე რომ Huawei-ის smartphone-ის მომბელებს ძალიან გაგიმართლათ. ახლა დავაკავშიროთ. მზად არის დაკავშირდა ჩვენი ყურსასმენები. მინდა აღვნიშნო რომ რამდენიმე ეფექტი გვაქვს, ანუ რამდენიმე mode გვაქვს ჩვენ ყურსასმენში. შეგვიძლია noise cancellation ჩავრთოთ ან გამორთოთ, ასევე შეგვიძლია ასე რომ ვთქვათ საუბრის რეჟიმი ჩავრთოთ, მაგალითად, როდესაც შეხვდება ქუჩაში ნებისმიერი ადამიანი, ან გვინდა უბრალოდ რომ გარეთ ახმები გავიგოთ, ღილაკზე დიდხანს დაჭერის შემთხვევაში გადადის ასე ვთქვათ მიკროფონის ფუნქციაზე და ახლა მე ჩემი ხმაც ძალიან კარგად მესმის, რადგანაც ყურსასმენში ჩამონტაჟებული მიკროფონების მეშვეობით ეს ხმა აღიქვება და რა თქმა უნდა გვესმის ყურში. ეს ძალიან კარგი ფუნქციაა, რადგანაც ხშირად არ მოგვიწევს ყურსასმენის მოხსნა და დაღლა მოკლედ ამით გაიკეთე მოიხსენე ყურსასმენი, მარტივად უბრალოდ ჩავთავთ ამ ფუნქციას და გამოვიყენებთ. რაც შეეხება noise cancellation-ს, ძალიან კარგი ხმა, ესე რომ ვთქვათ, დახშობის ფუნქცია აქვს. ნუ არ ვიცი, მე კმაყოფილი ვარ, ვფიქრობ, რომ ეს ყურსასმენები თავის საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, დიდ კონკურენციას გაუწევს Samsung-ის, Apple-ის პროდუქციის ყურსასმენებს, რადგანაც, ნუ არ არის ესე რომ ვთქვათ, double ბიუჯეტიანი მოდელი, არის საკმაოდ ისეთი საშუალო ან შესაძლებელია მაღალი ბიუჯეტის ყურსასმენი, ნუ გულისხმობ Apple-თან და Samsung-თან შედარებით, თუმცა საერთო ჯამში მაინც საშუალო ბიუჯეტი შეიძლება დავარქოთ ამ ღირებულებას, რა ღირებულებაც არის. თუ დაგაინტერესებთ მისი ფასი, აუცილებლად ვიდეოს ქვევით აღწერაში იქნება ბმული, სადაც გადახვალთ, ნახავთ, მოინახულებთ ამ ყურსასმენებს, შეგიძლიათ სხვა ბრენდებს შეადაროთ და ნუ თქვენი არჩევანი გააკეთოთ ამ ხრით. ახლა ჩვენ უნდა მოვისმინოთ რა თქმა უნდა მუსიკა, ჩავრთოთ სტანდარტულად ერთი და იგივე მუსიკაზე ვტესტავ ხოლმე მე ძირითადად ყურსასმენებს და ახლაც JBL-ის ბას მუსიკას ჩავთავ, სადაც მე მაქსიმალურად კარგად აღვიქვამ ხოლმე ხმებს და შედარებას მოვახდევ სხვა ბრენდებთან. მე რა თქმა უნდა გატესტილი მაქვს როგორც Apple-ის, ისე Samsung-ის ბაცის ტიპის ყურსასმენები, ნუ პრინციპში სხვადასხვა ვერსიები და შედარება მარტივად შეიძლება გავაკეთო და შემდეგ თქვენს გაგიზიაროთ ეს ჩემი აზრი. ვაუ, რა მაგარია.
მეგობრებო, ყურსასმენში ვისმენ მუსიკას, აღფრთოვანებული ვარ ნამდვილად ხმებით, ძალიან კარგი ხმები აქვს, კომფორტულია ყურზე და გვაქვს სპეციალური სენსორები, რომელიც ხვდება თუ მაგალითად მოვიხსნიმე ყურიდან ორივე ყურსასმენს, ის ავტომატურად დაპაუზდება, როგორც კი გავიკეთებ ყურში, ის ავტომატურად გააგრძელებს მუსიკის გაშვებას და რა თქმა უნდა მოусმენთ მუსიკას. ეს ძალიან კარგი ფუნქციაა, ვფიქრობ რომ კომფორტულია და პლუს ამას, როდესაც ყურიდან მოვიხსნით, აღარ შეიძლება დაგვავიწყდეს იპორი პერიოდში დასტოპება მუსიკის. ამ შემთხვევაში ის ავტომატურად დასტოპებს და ელემენტი სმარტივა და არ დაგვიჯდება, რაც ძალიან კარგია. ხმები ნამდვილად კარგია. არ ვიცი, ძალიან კარგად არის დამუშავებული. ნამუშევარი არის ნამდვილად ხმებზე და მოდით ახლა გავაგზავნოთ რამდენიმე მუსიკას მოვუსმინოთ და მე უკვე საერთო შეფასებას აუცილებლად გავაკეთებ, რა თქმა უნდა სტანდარტულად დავუწერ 10 ქულიდან რაღაც გარკვეულს, ნუ ჩემი მხრიდან რაც ეკუთვნის და რა თქმა უნდა ვისაუბროთ აუცილებლად როგორ ნავმართოთ ყურსასმენის გამოყენებით მუსიკის აპლიკაცია, როგორ გადავრთოთ, გადმოვრთოთ, ხმას აუცილებლად დავუწერ და ასე შემდეგ. უბრალოდ რამდენიმე მუსიკას კიდე მინდა მოვუსმინო. კი ბატონო, მეგობრებო, მოკლედ ნამდვილად აღფრთოვანებული ვარ, ძალიან კარგი ხმებია, ბასი იდეალურია, მაღალი ტონალობაც მშვენიერია, კარგად ისმის და ყველა ინსტრუმენტის ჟღერადობა ნამდვილად გამოკვეთილია, ხარისხიანია. მუსიკის თემაში 10-დან 10 ქულას დაუწერდი, რადგანაც ნამდვილად ძალიან კარგი ყურსასმენია. ბევრი ყურსასმენი მაქვს, ბევრ ყურსასმენში მაქვს მუსიკა მოსმენილი, გატესტილი მაქვს ძალიან ბევრი ყურსასმენი და ვფიქრობ რომ დღესდღეობით, ანუ დღემდე ასეთი ხარისხიანი ყურსასმენი ამ საფასო კატეგორიაში ნამდვილად არ მინახავს, კომფორტული, მსუბუქი. თვითონ ყურსასმენის ცალის წონა გახლავთ 6 გრამი, ხოლო საერთო ჯამში აი ამ кейსთან ერთად მისი წონა 60 გრამი, კომფორტული, მსუბუქი, ადვილად სატარებელი, ძალიან კარგი. Bluetooth ვერსია გვაქვს 5 და 2, რაც ნიშნავს იმას, რომ ხარისხიანი კავშირი გვექნება სმარტფონთან. და აქვე მინდა კავშირთან დაკავშირებით გითხრათ ერთი რამ, რომ შეგვიძლია აი ეს მოწყობილობა დავაკავშიროთ ერთდროულად ორ სმარტფონთან, ან ორ მოწყობილობასთან. მაგალითისთვის შეგვიძლია დავაკავშიროთ ჩვენ ლეპტოპთან, რადგანაც ამ მოწყობილობასაც აქვს Bluetooth და ამავდროულად დავაკავშიროთ სმარტფონთან, რაც ძალიან კარგი ფუნქციაა და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო კომფორტულს გახდის ყურსასმენის გამოყენებას. მეგობრებო, რაც შეეხება ელემენტის განძლეობას და მის დატენვას. ჩვენ შეგვიძლია ეს მოწყობილობა დავტენოთ უსადენოდ, ანუ wireless დამტენი თუ გვექნება, თავისუფლად მოვათავსოთ მასზე და დავტენოთ. სრულ დატენას სჭირდება 2 საათი, ხოლო თუ სადენით, რომელიც კომპლექტაციაში მოყვება, სადენი დავტენით, კიდევ უფრო სწრაფად ხდება მოწყობილობის დატენვა და რამდენხანს გაგვიძლიებს ყურსასმენი. ჩვენ თუ ჩართული გვექნება noise cancellation-ი, ასეთი ფუნქცია, დაახლოებით 4 საათამდე იმუშავებს 60-70%-ის ხმის სიმაღლეზე. ხოლო თუ ეს ფუნქცია გამორთული გვექნება, მაგ შემთხვევაში ელემენტის გამძლეობა 7 საათამდე აიწევს, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია. ყურსასმენი, რომელიც 7 საათის განმავლობაში გაგვიძლიებს, ალბათ დაგვაუწყდება ბოლოს როდის დავტენით, რადგანაც დღის განმავლობაში შესაძლებელი 1 საათს ან 2 საათს მაქსიმუმ მოусმინოთ ყურსასმენს, ნუ რა თქმა უნდა საქმიანობიდან გამომდინარე. მეგობრებო, ახლო კადრში მინდა გაჩვენოთ, როგორ უნდა მართოთ ყურსასმენის გამოყენებით აპლიკაცია. მაგალითად, დავასტობოთ ან გავაგრძელოთ მუსიკა, შეგვიძლია სენსორზე ერთხელ დაჭერის შემთხვევაში მუსიკა გავაგრძელოთ ან დავასტოპოთ. აი მაგალითისთვის ახლა გავაკეთებ. გავაგრძელოთ მუსიკა ან დავასტოპოთ. ერთხელ დავაჭერ და დასტოპდება. თუ გვინდა მაგალითად მუსიკის გადართვა, შეგვიძლია ორჯერ დაჭერის შემთხვევაში გადავერთოთ სხვა მუსიკაზე, აი ავტომატურად გადაირთო, ხოლო თუ უკან გადმორთვა დაგვჭირდება, მილაგზე 3ჯერ დაჭერის შემთხვევაში უკან გადმოვა მუსიკა. ნუ ძალიან მარტივი სამართავია. როგორ უნდა გადავერთოთ სხვადასხვა რეჟიმებზე, მაგალითისთვის noise cancellation ჩავერთოთ, გამორთოთ, ან ეგრეთ წოდებული აი ეს მიკროფონი, რომელიც აგიხსენით მე, ჩავერთოთ ან გამორთოთ. ღილაკზე დიდხანს დაჭერის შემთხვევაში გადადის სხვადასხვა რეჟიმებზე და ხმოვანი ასისტენტი გვეუბნება, რომელ რეჟიმზე არის ახლა დაკნებული ყურსასმენი. ახლა მინდა გაჩვენოთ, როგორ აუწიოთ ან დაუწიოთ მუსიკის ხმას. სენსორზე ასმის შემთხვევაში, დიდასმის შემთხვევაში მუსიკის ხმა იწევს მაღლა, ხოლო ასეთ ქვევით დასმის შემთხვევაში ხმაც დაბლა დაიწევს, რაც ვფიქრობ, რომ ისე მარტივი და კომფორტული გამოსაყენებელია. ნუ ერთადერთი მინუსი რაც შეიძლება ვთქვათ, რომ ესეც პრიალებს და ხშირად თითის შეხების შემთხვევაში ალბათ დაისვრება და მოგვიწევს გაწმენდა, მაგრამ ამას სამწუხაროდ ვერ გავექცევით. სამაგიეროდ გვაქვს ნამდვილად ხარისხიანი ყურსასმენი, რომელზეც ამავდროულად ახლა ვიტყვი მე რამდენიმე სიტყვას. დადგა დრო იმის, რომ საერთო შეფასება გავუკეთოთ Huawei FreeBuds Pro-ს. საერთო ჯამში 10-დან ალბათ 9 ქულას დაუწერ, ნამდვილად კარგი ხმები აქვს, იდეალურია, ვერანაირ მინუს ვერ დაუწერ ხმაში. თუმცა ის რომ სადენი მოყვება თეთრი ფერის და ასევე აი ეს მასალა, რომელიც რატომღაც პრიალებს და ნათითურებს ძალიან იტყობს, ესეც არ მომეწონა, ეგრეთ წოდებული მატე ზედაპირი რომ ყოფილიყო, ბევრად უფრო კარგი იქნებოდა ჩემი აზრით, რადგანაც გამოყენების დროს ხშირად მოგვიწევს მისი გაწმენდა. საერთო შეფასება 10-დან 9, რას ფიქრობთ თქვენ? აუცილებლად კომენტარის სახით ველოდებით თქვენსაც. მე კი დაგეფშნებებით მომავალ ვიდეომდე, რომელიც ძალიან მალე იქნება. დროებით კარგად ბრძანდებოდეთ.